უკვე მესამე დღეა თელავში სოფელ ართანაში უნიკალური ჯიშის ხეებს ცეცხლი უკიდია. მეტყევების განცხადებით ხანძარი დაახლოებით 150 ჰექტარზე ამოდებული. ცეცხლის კერა იმდენად მასშტაბურია, რომ მისი ლოკალიზება ამ დრომდე ვერ ხერხდება. ართანის წრეში მობილიზებულები არიან თბილისის საგანგებო სიტუაციათა სამმართველო, კახეთის საგანგებო სპეცდანიშნულების რაზმი და ადგილობრივი მეტყევეები. ხანძრის ლოკალიზებაში პირველივე დღიდან ჩართულია ვერტმფრენი. წინასწარი ინფორმაციით ხანძრის მიზეზი დაუდევრობაა.